Kilozap, čemu sa pánu lochalko. Dresa sa auto, dresa sa os. Oela dresa sa oli didia, Kristo šoba natli zreba. Dbagra, amati gvirgvini, aris udretit avgoma Kriste. Siramo tu čuen, ime di gva, prugol titan avgoma sko, ari udretit, čuen sa avgazge, tardav to je zmizaši. Oela ze dvira dvirebul arseba, sesari adamiani, čuen te slovida, მაცხოვარი განკაცდა მრავალი სასწაული ქნაც მისვალებულები გააცოცხლა წავზე ფეხი დადიოდა ათასობით ადამიანი დააყურა და რა ვიცი რომელი ერთი სასწაული არ ქნა და მერე ბოლოს მოდის და სისხლის არ თხეს ჩვენთვის და ბოლოს კუდრეთით ავდგომით მოგცა დიდი სიხარული რაც დღეს არის ჩვენ არ ვიცი ახლა ხშირად მითქვია თუ რა ჩქარა გადის დრო გუშინდელივით ვახსოვს მეზვერისა და ფარისევლის პირის დასაწყისი, ესე იგი 4 კვირა ავდგომის მარხვამდე, ეს 7 კვირა აქეთა ელვისებურად გავიდა. ეს კიდევ ერთხელ მიმანიშნებელია იმისა, რომ ჩვენ ვართ სტუმრები ამ ქვეყნისა და ჩვენ აქ უნდა ვიბრძოლოთ და გულხე დაკრებელი არ ვიყოთ, ვიბრძოლოთ და ვაკეთოთ სიკეთე ეკლესიისათვის, ჩვენი ოჯახისა და სამშობლოსათვის, რომ დაკმაყოფილებულები გადავიდეთ მარადიულ საცხოვრებელში. სადაც იესო ქრისტე გველოდება ჩვენ. მას უნდა ჩვენთან მეგობრობა, მას ვიყვარვართ ჩვენ, ერთმანეთი გვიყვართ, მაგრამ როცა ასე ამბობენ პედამამები, მთელი მსოფლიო სიყვარული ერთად რომ შეიკრებოს, რომ შეიძლებას გამოიწუროს, როგორც ვენახი იწურება, ჩვენ სიყვარულთან შედარებით არის ესე, ჩვენი სიყვარული მასთან შედარებით არის სიძულველი, წარმოიდგინეთ, როგორი სიყვარულთან უნდა მივიდეთ ჩვენ. რა შეეხება თავიდანვე ჩაუთქვით ესეთი რამე, რა თქმა უნდა ეს ავდგომის მარხვა უძღვენით პირველ რიგში ავდგომის დღესასწაულს მის მშობელზე ჩვენ ხშირად ვისაუბრეთ, მაგრამ მერე სულიერთან ერთად ჩვენ გვაქვს პრობლემები. ახლა იყეს ამ ავდგომა დღეს მაინც რომატკენ გურს. ვაი, რომ ყოველ წუთში, ყოველ დღე და ყოველ საათში ამაზე უნდა ვისაუბროთ, არა მარტო ვისაუბროთ, უნდა მოვემზადოთ, როგორც სულიერად, ისე ფინანსურად და ისე ფიზიკურად. ჩვენ უძღვენით ეს მარხვა ასევე არ შემოვიდეთ ერთ-ერთი საშინელი დარტყმა მიგრანტებიდან. რამე თუ სადაც შევიდეთ, ეს თურქეთი, საბერძნეთი, ევროპა, ყველგან სისხლი დაანთხიეს. ყველგან იყო ყაჩაღობა და მკვლელობა და იყო ესე იგი გაუპატიურებები. ჩვენ ასეთი განსაცდელი ღმერთმა ნუკრად თუ დაუშვას. ასევე ჩვენ უძღვენით ეს მარხვა იმას, რომ ესე იგი იუენალური კანონი, რომელიც არის ესე ფაშისტურ კანონს ეძახიან, მამელუქურ კანონს ეძახიან, რომელიც მიღებულია და უნდა გაუქმდეს. ჩვენ ასევე უძღვენით ეს მარხვა იმას, რომ თქვენ არ ვიცით, ახლა იცით, არ იცით, მაგრამ სადღაც 40 მილიარდამდე ადის უკვე ვალი. რა დროს ვალიო, ზუსტად დღეს უნდა იტიროს და დღეს უნდა იგლოვო ეს უბედურება. შემოვაქვს გრანტები, ირიგებენ ხელფასებს და ჩვენ შვილებსა და ჩვენ ვარში ქტოებენ. ასევე ჩვენ ეს მარხვა უძღვენით იმას, რომ გონზე მოვიდეს ხელისუფლება და ის იაღისეული სიმდიდრეები, რომელიც ილია მეორის ბაგიდან ამოვიდა და ეს არის ძალიან სწორი სიტყვა, ეს არის ჩვენი დიდი მამა, არაქუფლება, ჭიათურის მანგანუმი იქნება, ყაზრეთის ოქრო იქნება, თუ მინერალური წყლები და მიწისქვეშა წყლები, იყოს კერძო საკუთრება, ეს არის წაღლეტვა, წაღლეჯვა და არ არსებობს, როგორ მიიღეს, მე არ ვიცი. ის, ვინც ამას აკეთებს, იმათი ბრალი იმდენი არ არის, ვინც ამის ნებას რთავს და წილებს ზევით იღებს. ჩვენ ვიუძღვენით ის, რომ ეს ფული მოხმარდეს ჯარს, რომელიც არის ყველაზე სუსტი დღეს. აი, მოისმინეთ და ნახეთ, ყველაზე პატარა ქვეყანა ჩვენს გარშემო აქვს დიდი ქვეყნები: ირანი, თურქეთი, აზერბაიჯანი. მათ ყავთ რაღაც სასწაულებრივი ჯარები, მაგრამ ესეთი პატარა ქვეყანა ჩეჩნეთი 30,000 სწრაფი გადაადგილების და კვილებზე შეერაღებული ჯარისკაცი ყავთ, ხოლო ჩვენ თურმე 3,000 ძლივსა ყავს და სპეციალურად მიმდინარეობს ის, რომ როგორღაც დაიშალოს და კიდეც ამას ხელი ეწყობა. ასევე ჩვენთან შემოდის ესე საკვები პროდუქტი კონტროლის გარეშე. თქვენ არ იცით, თუ იცით, მე არ ვიცი, 2003 წელში, როცა ის ავადმყოფი სააკიანი შემოვიდა ამერიკიდან სომხებისგან, ევროპიდან ფრანგები, საფრანგეთის სომხები და რუსეთიდან ესე იგი საგარეო განყოფილების სომხებიდან, მან პირველი დარტყმა მოგვაყენა და არ ციცით თქვენ, სანეპის სადგური გააუქმა.
გააუქმებს კაცი შულს ამ ყურადღებას არ აქცევს. აგიდა გაოდენარ ჩვენი საწველი, ჩვენი სამლები, ჩვენი ყველაფერი არის კონტროლ გარეშე. აი ესეთი მდგომარეობა ასე რომ მრავალი სათხოვარი გვაქვს დღეს ძალიან დიდი დღეა ნახოთ ერთი რა ვილოცეთ ამ 47 დღეში რა გავაკეთეთ რა თქმა უნდა არ გავჩერდები ჩვენ გავაგზელებ მაგრამ სათხოვარი ბევრი აქვს პირველი რა თქმა უნდა მაინც უნდა გავიხაროთ მაგრამ ჩვენი წინაპრები ადგომის დღესასწაულთან ზეიმობდნენ მაგრამ ცალხელში ხმალიც ეკავათ და მეორე ხელში ნამგალი და თოხი და ესე შრომობდნენ კიდევაც ასე რომ ვიდა მამების ლოცით მერთა უშოლო ჩვენ გააწირულ აი გააწირულ და გაყიდულ სამშობლოს აი აღმოჩნდა რომ თურმე დავით გარეჯი ისე გადაცემული ფაქტიურად რომ ხელისუფლებამ ყველაფერი კარგად იცოდა ისე პოაწეს მიგრანტებთან ხელი მაროკოში ესიც იცოდა რას ფიქრობენ სად მიდიან როგორ აპირებენ დანარჩენ ცხოვრებას ჩვენ ისედაც მილიონახევარი ქართველი გასულია მილიონახევარი გაქცევაზეა მობილიზებული და წავალს მას აწყობს. აი ეს არის გეგმა სომხებისა, რომლებაც ფეს და ამობენ, ეს ტერიტორია არ არის საქართველოს, ეს ჩვენია. არასოდეს ყოფილა ქართლ-კახეთი, იმერეთი, გურია, საპეგრელო, აფხაზეთი, თათუშეთი, ეს ჩვენია, იძახია და დავიბრუნეთ სამაჩაბლოსა და აფხაზეთის ტერიტორიაო. ასე რომ არ არის ჩვენი საქმე სამხიარულო, მიუხედავად დღესასწაულის მიხედვით კი, მაგრამ სამხრივ ჩვენ არ როგორ სადღესასწაულო. მერტვა გვიშოლოს, მოგცეს ყველაზე დიდი განძი, რითაც განსხვავდება ჩვენ ყველა არსებისაგან, ეს არის განჟის უნარი. თუ ადამიანს განჟის უნარი დაეკარგა, ის ცხოველზე უარესია. რატო ჩავარდა ერი ასე დღეში? იმიტომ რომ ერმა დაკარგა უნარი განჟისა, გარკვევისა, ერთმანეთის ჭაბს, ერთმანეთის ქშურს, ერთ ოჯახში რომ მეტრობით იზოება დოლარებით, ევროებით, მეორე ოჯახს ელემენტარული წავლის სული არ აქვს. ვინ უნდა აკონტროლოს, ვინ უნდა გაწიოს ამ ჩვენ ეკლესიის სახურება პირველ რიგში? ამას პატრიარქი აკეთებს, რაც შეუძლია, მაგრამ ჩვენ უდგივართ გვერდში. აი თქვენც უნდა გაიღოთ ხმა, ბებერჯერ მოგიწოდეთ, ჩამოწერეთ, ხელი მოაწერეთ, მეოფეს არ მიდით და კითხეთ, რა იქნება, მე კი ვიკითხე, ემიგრანტების შემოწმის შემთხვევაში. რა იქნება, რომ ვარს მოითხოვებენ, ეხლა საჩქარო მილიარდია გადასახდელი, ის კი არ დააყრდება რამეს. აი რაც დადგა საბერძნეთს, შავი დღე. ეს ყველაფერი და მან უნდა შეიტანოს წმინდა სინოდზე. წმინდა სინოდი გაიტანს პარლამენტში და პარლამენტში მადლობა მოეს აღმოჩნდეთ კიდევ მადლობა მოეს რამო 27 კაცი სიმართლეს ქმერი იქნება 1 2 3 27 მიემატოს ასევე მომედრები ღმერთს რომ სიმართლისგან გამომდინარე წელი დექსი თვია ჩემი შვილი სასამართლო ტარდება და ვერ ტარდება რამე თუ კარგ ბავშვს ხდება ეს იყო იმიტომ გაკეთებული რომ მე შევრცხვენილიყავი და ცემეს 6 საათის განმავლობაში და გვიძლია დაზიანებული ეგე დავითისა. ამასაც მევედრებით და კიდევ ვთქვით რომ აი 8-ში გადაიტანეს და როგორც დაფიდეთ ისე აკეთებენ. აიღოს წვილი დაიბრალოს ეს რა თანხები ჩაგვაყრივეს დატოს და პირობიცე იქნება. რასაც არ დათანხდეთ და ახლა აგზელებენ ისევე ასე მაიმუნობას. ვერც ესეთი სასამართლო გეჩაატარებ. წელისა და 6-ის განმავლობაში გავლობში ეს არ არის პირადი ჩემი განსასწრელი, ეს გეტყვით რომ ხვალზე ერს უარესი დაადგება. რა თქმა უნდა მე ჩემი მაწუხებს, მაგრამ ერის კიდევ უფრო მეტად მაწუხებს. წმინდა მამების ლოცვით მერთვა უშველო ჩვენ განწირულ ქვეყანას. ქრისტე აღდგა. სამადლებელი. Thank you.